გამარჯობა, ვაგრძელებთ ეტლის გაფორმებას. პირველ რიგში დავფაროთ ეტლის შეერთების ადგილი. ასეთი თვლებით და გავაფორმე ეგრეთ წოდებული სტრაზით, რომელიც გამოვიყენე სარკმლების გასაფორმებლადაც. სტრაზის სიგანეა 2 მილიმეტრი. ვიყენებ წებოს B6000. აუცილებელია წინასწარ გავზომოთ, რამდენი გვჭირდება სტრაზი, რომ დაწებების პროცესში წებო ზედმეტად არ გამოგვიშრეს. იგივე თვლები გამოვიყენეთ ბორბლების გასაფორმებლად. რა თქმა უნდა, წინასწარ დავჭრით სტრაზს პატარა ნაწილებად. დეკორს ვიმეორებთ ეტლის უკანა მხარეს, რომ ერთნაირი გამოვიდეს და ქვედა ნაწილზე გავიმეორეთ შეერთების ადგილზე გაკეთებული დეკორაცია. გადავიდეთ ცხენის გაფორმებაზე. აქ გამოვიყენე მოკარგული აპლიკაცია, რომელიც ფრთებს ძალიან მოუხდა. ვაწებებთ ისევ B6000 წებოთი და დავამატე სტრაზი 2 მილიმეტრის სიგანით. ეტლის ზედა ნაწილზე გამოვიყენე მოკარგული აპლიკაცია, რომელზეც დავამაგრე ვარდი, რომელმაც ვფიქრობ ძალიან გაახალისა ჩვენი ეტლი. და ზედა ნაწილზეც ასევე დამაგრდა 2 მილიმეტრიანი სტრაზი. ცხენის ქვედა ნაწილზეც დავამატე მოკარგული აპლიკაცია. ასევე სტრაზით გავაფორმე ცხენის ფეხები. ესეთი გამოვიდა საბოლოო ჯამში ჩვენი ეტლი, რომელსაც აქვს საკიდი 10 სანტიმეტრი. ვფიქრობ, ძალიან ლამაზია. გისურვებთ წარმატებებს. მადლობა.